ძალიან საინტერესო და დაძაბული დაპირისპირებები გამოვიდა წლევანდელ სეზონში და დღესაც იმდენად მჭიდრში ხვდებით რას გულისხმობ რატომაც დარჩა სანიკიძე ადგილზე თქო უბრალოდ უძლური იყო აბა კიდევ დავითულიანი კიდევ ერთი გააყოლა კუპრავიშვილი აკვე ვარდნით აბა დავითუო არც მაცა და გვარის ბოლომდე გამოცხადება და როგორც წინა თამაშზე ახერხებდა ლამაზად, მოხდენილად და ექსტრავაგანტულად თამაშს ახლაც რა ტრიალი და თავისი არაძლიერი ფეხით თან ხო ჭრდილი ზონაც გასათვალისწინებელია ბაკურ სანიკიძე ვერ ხედავდა ამ ბურთს კიდევ ერთხელ ნახოთ გამეორებით აღმავალი ტრაექტორია გულისხმობ რომ ბურთის ასევე გიორგი თარხნიშვილი გახლავთ 11 გოლით და აბა კუპრავიშვილი რა კარგად გამოვიდა სანიკიძე აი ეს უკვე იყო ალბათ ყველაზე სახიფათო მომენტი წესი დარიგით არ ვიცი შეიძლება ვცდები მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში პალიანი არის ფიქსო ჯერ 3-ზე შეტევა ვნახოთ კუპრავიშვილი აბა დარტყმა და ხარიხა მიხსნა ახლა აქ ევროპის უნივერსიტეტი მესამე მომენტი ქონდა უკვე კოპალიანს ნიკოლოზ კოპალიანი დგას ფიქსოზე მაგრამ ნამდვილად აქვს ძალიან კარგი შეტევითი პოტენციალი და ამიტომაც მე ერთ მომენტში როდესაც მან დაარტყა შემტევი უწოდე იუჯელთა ასე რომ იმედი არ მიწყეს ამას იმიტომ რომ ის ფრიდან უპრავიშვილისაც ჩაიტანა ეს გასაგები იყო დავითულიანის უპრავიშვილი ჯეირანოვი კარგია და სანიკიძე კოპალიანს რა ბურთი აუღო რა მომენტში და რა პოზიციიდან რა ლამაზად გათამაშდა აქ ეს მესამე პასი 1-2 უბრალოდ მესამე დარტყმა იყო 1 ეს მეორე და მესამე დარტყმა და როგორ კარგად გაიშალა ჩაწვა სანიკიძე კაფიოდ დასანახია ხოლმე კარგია ორი გარე ნაწილი ჩეხება